მოგესალმებით მეგობრებო, წიწაკა დღეს ისე და ისე იმყოფება ქალაქ ზუგდიდში. ალბათ ეხლა მე რომ მიყურებთ ძალიან პატარა ჩანვართ ამ ბიჭების გვერდით, მართლაც ესეა. აი ეს ძალიან დიდი ადამიანები არიან ჩემ გვერდით, ადამიანები, რომლებმაც მოხსნეს ძალიან მნიშვნელოვანი რეკორდები საქართველოს მასშტაბით კი არა, ევროპის მასშტაბით. ადამიანები, რომლებიც არიან ზუგდიდელები, ესე ეძახიან ამათ სტრონგმენები, ხო, ანუ ქართულად ვთქვათ, ძლიერი მამაკაცები. ნამდვილ ძლიერ მამაკაცებში ვარ ეხლა მე, მაგრამ მე ამათ დღეს დავაგდებ აქ, გამიჯერეთ. დავაგდებ, კარგი გაგებით ჭამაში, მეტი არაფერი. ხო, დღე ჩვეულებრივი წიწაკის ჩელენჯი გვექნება. სანამ გადავალთ ჩვენს ჩელენჯზე, იქამდე მინდა რომ ბიჭები გაგაცნოთ და რომ გაგვეცნოთ. რავი, დავიწყე ჩვენგან. 14 წლის. რამდენი? 14 წლის. სულ რაღაცა ხო? სულ რაღაცა 14 წლის კი ბატონო. წონა რამდენი გაქვს? წონა ყველა 144 კონკრეტულად. 14, 140, ემთხვევა ის 1 4, კი, 1 4, ის 4 ზედმეტია, მაგრამ ზედმეტია, მაგრამ მაინც გაიწონა. იყოს კი, გაიწონა ის 4-ია ძლოს ხიდის. ხო, ხანდახან არა მე მოუგებ ხალხო, აი ხა ამას ჯობია თავისი სიმაღლით და წონით მაკვირვებს კი არა, შევჭამ, ამას არა შაურმას, ამას რა შეჭამს? თქვენი სახელი? გური კატორუა, 16 წლის ვარ, 105 კილოში გამოვედი ევროპის ჩემპიონი. თქვენ 105-ის ხართ? არა, 93 ვარ, მაგრამ 105-ში მომიწია. აჰა, 105-ში მოგიწია. გაგიმატეს? და შემომტენეს. შემოგტე, ჩაგიდეს დანარჩენი. ესე ხდება ხალხო, რას სპორტსმენებს ესე უწევთ ხანდახან წონის მომატება. იქით გადავალ თუ შეიძლება. ზურიკო დარასელია 19 წლის 80 კილოში გამოვედი ევროპის ჩემპიონი. 80 და რამდენ კილოში? 90. ჩემი ეშინია მაგიტოა დაბნეულია. რამდენი აწიეთ? 300. 300. ყველა თქვენი იყო თუ დაგეხმარა ვინმე? გავიცნოთ. ეგ ვიცი რომ ამას არაფერი არ მოგია ხო? არა, ეს დაყვანა პროსტო. ეს დაცვაა თქვენი? ხო, აყვანი. წარმოიდგინე ამათ რო დაცვა დაჭირდება. თქვენი სახელი? მე ვარ ამირ სურმავა, სტრონგმენი, სპორტსმენი. როგორი მენი უკაცრავად? სტრონგმენი. ანუ ძლიერი ხო თქვენ? რა თქმა უნდა. მე ვარ ამ. მე ვარ აქ მთავარი. უფრანგესი და უძვირფასესი ბიჭების მწვრთნელი. ჩვენი გუნდი ჩამოყალიბდა არ არის ძალიან მოსული და ასე მცირე მონაკვეთში ძალიან დიდი შედეგები გადის ამ ბიჭებს. რამდენი წელია რაც ბიჭები ხო თქვენთან ერთად ვარჯიშობენ? ესე იგი თავიდან ანუ დიდ სიამოვნებას იქიდან ვღებულობ, რომ ამ ყველაფერს ხედავ, ეს პროცესი ყველაფერი ჩემ თვალის წინ გაიარა ხო და საქმე იმაშია, რომ ისინი ყველანი მახსოვს, პატარები მახსოვს ესენი, აი თავიდან არც ერთი არ იყო ესეთი ძლიერი ბიჭები. ანუ ჩემსავე სუსტები იყვნენ? ანუ მეც მაქვს ხო შანსი? მეც მოვდივარ ბიჭებო, მე მელოდეთ. ჭამას მოვმატო? ანუ ჭამა უეჭველი მჭირდება ხო? მერე ცოტა ვარჯიშის და მეც ესე დიდი ვიქნები. რომ ჭამას არ უჩივიჩებ, დანარჩენი ამ მიჭის კუნთები სად მიდის და მერონი არიან უნიკალური თავიანთ ასპექტში და თავიანთ წონებში რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის სახე არის. სახელი როგორი კარგია დათონა, დათვი. თქვენ მეგრული დათვი ხო ნამდვილი? აბა მოჭო სკანგოლი აბა. 14 წლის და ამხელა რესურსი და ამხელა კიდე აპირებს გაზრდას? დიდი პატარა ბავშვი. აპირებთ კიდე გაზრდას? კი ხო? სიგანეში სიმაღლეში ხო? მშვენიერი. ძალიან კაი. მოკლედ ეს ბიჭები არიან, რომლებიც გამოდიოდნენ ევროპის ჩემპიონატზე და სად ტარდებოდა რო გითხრათ ეს ჩემპიონატი? ესე იგი ევროპის საქართველო უმასპინძლა უძლიერეს მამაკაცთა ფედერაციამ Strongman old school წესი ჩატარდა ეს შეჯიბრი და ჩატარდა წყალტუბოში, სადაც იყვნენ ჩართული 12 ქვეყნიდან სპორტსმენები. ყველა ძალიან კარგად ასპარეზობდა და არ იყო ისეთი რაღაცა, რომ აი გახვედი და შანსი მქონდა მოგებინე რაღაცა. ყველა იყო ძალიან ძლიერი ბიჭები. ჩვენებმაც ძალიან სერიოზული შედეგები დადეს, იქაც კმაყოფილი ვარ და მე ამაყება ყველა. ზურიკომ 300 ამოწია, გურიკამ რა ვიცი, თავის ყველა ხო გურიკა? თავის წონაში ვინც იყო, აი უპრეცედენტოდ დაამარცხა, რასაც ქვია. ის და გაიჭირდა თავის წონაში ვერც ამოწია და ზურიკომ დაასრულა ერთი. მშვენიერი. მოკლედ ბიჭებო, ეხა მე თქვენთან გირებს ვერ მოვიტან, ვერც შტანგებს და ვერც ვერაფერს, ეხა 300 კილოს საქმე ფიზიკურად ვერ შემოვიტანთ. არა, ჩვენ ვართ ძალიან მაგარ ადგილას, ბეს შაურმაში, სადაც მინდა დაგეჭიდოთ შაურმის ჭამაში რა, ხო შეიძლება? კი, ხო მზად ხართ? ისე მშივრები ხო არ ხართ მოსულები? ისე ამოისუნთქეს, რომ აი შაურმების სტუდიაში თუ შეიძლება, მაგრამ ერთი პატარა ჩელენჯი მექნება თქვენთან დღე. მე ამის ამოტევა მიჭირს ხალხო არა მას დაგეხმარო? კილო რო არა იყოს, მე თვითონ ჩემი დაგე. მოკლედ აი ხა მე ვერ დაგეჭიდებით, მაგრამ მერე რა ვიცი ვივარჯიშებ მე ცვივლი თქვენთან თუ მიმიღებთ დარბაზში, მე ცვივლი ხანდახან მოვალ. ხო, თან აქვე იმასაც ვიტყვით, რომ რა ვისაც მსურველები არიან და ვისაც ჯანი ერჩით და პოტენციალი აქვთ. რაღაცა სკოლა არსებობს, ხო, რაღაცა იმ სტრონგმენების, ამის სახელი ხო არ ქვია, ეგეც რო ვიცოდეთ, რომ უთხრათ, ან საკონტაქტო ნომერი ხო არ არის დაგირეკონ და გითხრან ჩემი შვილი, რავი 140 კილოა და იქნებ შვილ რაღაცა უქნა, რაღაც იყოს კიდე პრეცედენტი ესე. ეს რო არ გაიგო ხუმრობა, არ გამიბრაზდე. შენთვის. გვაქვს ჩვენი ვებგვერდი, სადაც შეუძლია პოსტე, რომ ეს არის ზუგდიდი strongman. რაღაც მაგიდა ყანყარებს მივაწევი ბიჭო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რეგიონულ 35-ში, 75-ში, სადაც არა მარტო სტრონგით, ასევე შეუძლია. თან რო ვჭამოთ ხო შეიძლება და თვითონ მაგარი საყოლებელია ეხა ისეთ კარგი შაურმა, მაგრამ აი, აუ, ჩვენი იცი რა ხარ? შენია ხო ჩემი ჯობია. ეს ხმალია თუ წიწალა, რა სიგზეა, როი. აუ. აი რა რომ ესე კლიენტაკები დევს. აჭრებად არ არის, საწყოლებელი საძებნი არ არის, აი. მაგრამ მე მაქვს ეხლა თქვენთან ჩელენჯი. წიწაკის საფირმო ჩელენჯი უნდა გავაკეთოთ წიწაკის გვირგვინი. რამდენ ცალსალს მე ჩავდებ, იმდენი წიწაკა უნდა მოათავსოთ და ვინც მზად ხართ შეგიძლიათ რომ ამ ჩელენჯს რა. მომყვები? მართალია ხარ, თვალ 300 კილო წაკა არ არის, მაგრამ რაც არის სული და გული. რაც არის სული და გული თქვენთვის არის რა. ბოდიში. მოკლედ მე ეხა მე ვიქნები აქ მთავარი მსაჯიც, რეფერიც, მაყურებელიც, გულშემატკივარიც და რა ვიცი, მთავარი ადამიანი რა, აი ხა. ეგ მთავარი. მე ვიწყებ. რამდენი ადამიანი მიერთდებით ეხა? რამდენი ადამიანი არის ჩემთან ერთად? თქვენ ბატონო ამირ? თქვენ ბიჭებო დატვით. მე არ მიგია. კი ბატონო, თქვენ უფრო წონებს მიაწევთ, ხო? ხორცი თუ დაგაქვს და მითხარი, აბლომად გვაქვს ოჯახში. მაგაზე პრობლემაა, შენ სულ დაგიმატებ ხორცს, ოღონდ შენ კარგად იყავ. შენიც, შენ არ გაჩერდებ. მე ჩაიხედე რა. ჩანს, ხო? ნახოთ რა ვის ჩადებ და მაგის მიხედვით. არა, მათ დავთვლი, ასე. ჯერ ხუთზე ხუთი რა არის ბიჭო. პროსტა 300 წალი არ ჩამეტევა, თორე? ახლა ვინ უფრო მაგარი აქვს შეხედავ უ, საღამო არა დილა მძიმე თორე საღამო დაუჭირს. მოკლედ 1 2 3 4 5 6 7 8 9 თქვენ რო გითხრათ როდის გავჩერდეთ. ხურდანი? გავაცე უნდა აი 10 რა, ე დავამატო კიდე. 11. აი პატარა საკადრებელია, მე მოუშვი, კარგად, კარგად. 12. ჩავალ იქამდე 13 გავაგზავნო თუ გავჩერდე. 15-მდე ო, მომწონს, ხედავ ტრენერი ჩემ. 14. რამდენი ჩაიტარე? მოდი ბიჭო, აი. 14 15. 13-დან გავდივარ. 16, პროსტა შაურმა ვერ იტევს მგონი. 17. 18 ადგილი არ არის, სად ჩავაყენე? 19 და აგერ 20. მაშინ მე იქნება. 1800. 1500 რაღაცა. 500 მოკლედ, ჩემი სამეფო გვირგვინი მზად არის 20 წიწაკა. ბიჭებო, მე გენდობი თქვენ და აგერ თქვენი ხელით ვეძებთ სპონსორს ვეძებთ, აგერ ბიჭებო, თქვენ გემოზე 20 ცალი. კარგად. რა იცი, რა სელოდები თორე მე. ზურიკო ცილა აქვს 0.5. 700 კილოში და ეგ. კაია, აი სამეფო გვირგვინი გამოვიდა ხო. მოკლედ, წიწაკის ჩელენჯი ჩემი გრძელდება ყოველთვის და ყველგან. ადრე თუ მარტო ვიყავ, ეხლა მარტო აღარ ვარ, ჩემს გვერდით Strongman, ვინმეს რამე არ შეგეშალოთ, კომენტარში ცუდი რამე არ დაწეროთ, თორე მე არ მოვალ ეს ბიჭები ბოლოს ღმერთი არ გაგიწვრეთ. ტურისტია. დაგაგდა? აგერ, ნუ მაგის მეტი რა არის. ეს ეგრეა. აგი არ იწვრება ამე, არ ბიჭო. მაგ პატარა ეს ამოუგე ეს რა. აგე რა უყურე. აი აი აი. არა, მე ეს მაგის კაცია, ამივიღე პატარა კუჭურია წიწაკა ჩადოს იქ. შენ გენიალი 20. ჯერა, ჯერა. ახლოს, ახლოს, ახლოს. მოწი შენ ხელი, აი ესე. რა? всё. მოკლედ, მე ვარ ბიჭებო მძიმე ჩემი. აბა 300 კილო როგორ ეს? აი, მართლა მძიმეა? ჩემთვის კი, აი ესე. შენ მაინც ხარ კაცო. მზად ვარ? ის არ უნდა ნიშადური და რაღაცას უკეთ. არ გვაქვს ხო დღე? გაიცადოთ, გაიცადოთ. მე გეტყვი, დასრულდე ბიჭო. ცაცი? რო არ განიცადე? კამარი ერთი წელში როგორ წაყვები? დავიწყეთ? 1 2 და 3. ვაფშე არა მწარე. ნო. იმდენად კაი შაურმა რომ სიწყალე ვერ ვგრძნობ. ესე ცეცხლმარგვი ხო გვაქვს სადმე? აი. მე რო დავამატო შეიძლება? ნიო. ოცი დავიწყე. მოდი დავიწყე, წინ იქნება 30 ეხა. კაი იყო. ეხლა მეორე 30 ჩატანე. რაღაცა მწვრთნელი ვერ მოყვება ბოლომდე ნორჩ ფალავანგებს. გაშელი რაფერ ხარ? დაიმატებ? წიწაკა რას წიწაკა? თუ მეორე წრეზე არ გავიდა მეგობრებო. აუ, იმდენად შაურმა. არა, არა, მართლა კაია. აი. გავიდეთ მეორე წრეზეც. 1 2 მალე მალე ვიღებ 3 30 გავიდა. 4 10 რა არის 11 კიდე 12 კიდე 13 14 15 18 აგერ 19 20 გავაგვირგვინე 21 22 23 24 25 მიღადავე 26 27 27 28 29 30 აი ერთი ხელი ზამოტარი გამოვიტანე 30 იმენა რა ვიცი. ცნობ, ჩემებს ვცნობ ყველას. ზურგი ცხრიანი გაიგებ. ო აბა შენ? ო ამირმა მეც არ დავიწევიო უკვე. ბავშვებო სახლში არ გაიმეოროთ. გირჩევთ. არ გეყოფათ თქვენი დაგიმატებთ მეც წიწაკას. რამდენზე ხარ? 20. 20? ხო. კიდევ და კიდევ ძალიან დიდი მადლობა. ჩემს სტუმრებს, ძლიერ ზუგდიდელებს, ძლიერ ახალგაზრდებს, ძლიერ მამაკაცებს. მადლობა რომ ისინი ჩვენს ქალაქში შრომობენ, ვარჯიშობენ, სამაგალითო ახალგაზრდები არიან. 16, 14, 19 წლის ბიჭები არიან. მადლობა მათ ტრენერს და მადლობა რომ ისინი დღეს ჩემი სტუმრები არიან, მათ მიიღეს ჩემი გამოწვევა, მინდა გითხრათ მეგობრებო. მიიღეს მონაწილეობა წიწაკის წყარი ჩელენჯში და ჩვენ ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი ჩელენჯი გამოგვივიდა. ეხლა აღიარე. 300 კილო რო ჩაგიდეს, მძიმე იყო თუ ეხლა ეს 30 შავ. ერთ წელზე გასაგებია, შენ კი კიდე ვალ. რა თქმა უნდა, თქვენ ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, გადააზიარეთ, გამალაიქეთ, გააკომენტარეთ. გამოიწერეთ აქ და რა როგორც გითხარით, შემდეგი შეიძლება იყოს ჩემი ნამდვილად ძალიან ბევრ ადამიანს ველოდები ჩემთან ჩემ ერთში. თავის ისტორიით, თავის წარმატებებით, თავის ყველაფრით. კიდევ ერთხელ მადლობა ამ ბიჭებს, რომ ჯუნიორებში იყვნენ ეხლა თუ მაღალ როგორ იყვნენ. ჯუნიორები ეს იყო რა ჯუნიორები ასავე ხალხი ეს. მადლობა ჩვენი ქალაქი ასახე ვიდეოში. ასახეთ ჩვენი ქვეყანა და მსოფლიოს 12 ქვეყნიდან ჩამოსულ, რავი, ათეულობით ძლიერ მაღალ შორის საუკეთესო სამეულით პირველ ადგილას ვიყავით ჩვენ.